სულ მოუთმენლად რომ ველოდები ხოლმე სამშაბათ დღეს, სწორედ ის დღე დადგა, ზუსტად 16 საათი 5 წუთი და არაჩვეულებრივი სტუმრები სტუდიაში. ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან თქვენთვის სასიამოვნო ნამუშევრებს და არაჩვეულებრივ განწყობაზე ვართ ხოლმე ყოველთვის, როდესაც სადმე ვიკრიბები. თუმცა დიდი ხანია არც არ შევკრებილ ვართ. Magram sabedniero t'kargi ambavi koks akhla. Modi jer tsarvadgen kho, vins talghaze 106 da 9 gvismet chven. Madlobas gikhdit pirvel rikshi Fortuna G-ze aris chveni mosmena shesatslebeli da chvens ofitsialo Facebook gverdze. Ratkmaunda ნახავთ ამ მშვენიერეს ნოდარიკო ხუციშვილს, რომელიც მუსიკოსია და თქვენ ძალიან გიყვართ და ასევე კატო კვარაცხელიას, რომელიც ასევე მუსიკოსია. გამარჯობა. მოგესალმებით, როგორ ძანდებით? არაჩვეულებრივად მეტყობა ხო სახეზე, იმიტომ რომ ეი ღიმილიანი ვარ, რაც მოხვედით მას შემდეგ. კარგი ამბავი არის ის, რომ საოცარი სიმღერის პრემიერა გვექნება რამდენიმე წამში, მაგრამ მანამდე აუცილებლად უნდა გვთქვათ, რა ქვია სიმღერას, როგორ შეიქმნა, ვინ არის კომპოზიტორი, ვინ იღებდა თქვენთან ერთად ამ სიმღერის შექმნაში მონაწილეობას და ასე და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ნოდარიკო ხუციშვილი, კატო კვარაცხელია სტუმრად ჩვენთან Art FM-ში და სიმღერა, რომელსაც ქვია ჩირაღდნები. მოგესალმებით. რო დავიწყოთ მოკლედ, ხო, ეს ძალიან გაგვიხარდა, იმიტომ რომ მე და კატო ისედაც მუსიკის გარდა ძალიან მეგობრობდი და ძალიან დიდი ხანი გვინდოდა ერთად რაღაცის გაკეთება და უცებ ზარი შემოვიდა და ძალიან გაგვიხარდა, გაგვიმართლა, რომ მოკლედ Mega Construction-მა გადაწყვიტა, რომ რაღაც სარეკლამოდ ჩაეწერა ეს სიმღერა, რომელიც ძალიან ისე და ძალიან გვიყვარს ეს რეტრო სიმღერები და ესეთი ადამიანი მღერო და ლილი გეგელი ამ სიმღერას, რომელიც სიმღერებით ძალიან ბევრია და ძალიან გვიყვარს და მოკლედ ესეთი შემოთავაზება იყო, რომ რა დუეტში ხო არ იმღერებ თუ ამ სიმღერასო და რა თქმა უნდა არც კი დავფიქრებულ ვარ. თან ისეთმა ადამიანმა დაგვირეკეს, რომ Mega Construction-ის PR მენეჯერი არის დუტა. ყველასთვის საყვარელი დუტა სხიბლაძე, შოუმენი, მსახიობი, წამყვანი, ტელეწამყვანი. ხო, ყველაფერი ერთად, ხო? PR მენეჯერის როიყო, არ ვიცოდით მაშინ. ხო, და მე ხო ხავი. ხო, და მოკლედ ისეთი ამბავი იყო, რომ მართლა, ანუ რომ მითხეს, რომ ახლა კატოსთან ერთად დუეტით ან დუტასგან რო დამირეკეს და დაგვირეკეს თან ჩვენთვის კიდე ძალიან საყვარელმა ადამიანებმა, გიორგი ასანიშვილმა და მარი ბოქვაძემ, ვინც იყვნენ ამ მუსიკალურ მხარეზე პასუხისგებლები და მქონია ჩვენ საქმიანი შეხება ამ ადამიანებთან და უკვე პირდაპირ ვერ ვიცი რომ რაღაც ძალიან კაი გამოვა, იმიტომ რომ დუტა არის, გიორგი არის და მარი არის და მე გამიკურდა დუტა რო არ ამღერდა თქვენთან ერთად. ხო, სხვათა შორის ჩვენს გაგვიკურდა. ხო, კიდე იდეა მაქვს, მეორე სიმღერა შეიძლება ასეთიც იყოს. მოდი კატოზე მოგიყვებით, სანამ ნოდარიკო ბოლომდე გვეტყვის, ესე იგი კომპოზიტორის შესახებ, ტექსტის ავტორის და ასე და ასე შემდეგ, რაც უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია. კატოს ძალიან ბევრი სიმღერა არ აქვს ჩაწერილი როგორც ასეთი, მაგრამ ხარისხს აქვს უდიდესი მნიშვნელობა და არა რაოდენობა ასე დროს, ასე ვამბობ ხოლმე. თქვენთვის ყოველთვის კარგად ნაცნობი კომპოზიტორი ნათია ზენგლიშვილი, ალბათ იცით კიდეც ამ კითხვასაც არ დავსო და მისი ქალიშვილია კატო. ამიტომ მინდოდა რაღაცა ისე გამეცნო თქვენ, პატარა ექსკურსი მომეწყო მის შესახებ. არის უნიჭიერესი და ახლა ამ სიმღერით ხომ გაგვაკვირვებს და გაგვაოცებს და კიდე სამომავლოდ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი აქვს, როგორც მე ვიცი. მოდი მოკლედ მომიყევი რა, პირდა არ ვიკითხავ რა, ზუსტად ვიცი რომ ბევრი გეკითხება ნათიას შესახებ, ოჯახის შესახებ და ასე და ასე შემდეგ. უბრალოდ მითხარი რომ შენ რა გინდა, როგორი წარმოგიდგენია შენი მომავალი, როგორი ჟანრი უფრო მოგწონს და ხიბლავს და საერთოდ რის ჩვენებას აპირებ ჩვენთვის, იმიტომ რომ ნოდარიკო მიმდენი პროექტები მოიარა და ისეთები აკეთა რომ აი აქამდე უკვე ისე მოვიდა რა. თან ჩემამდე სანამ მოვასაკით ბევრად წინ იქნება უკვე დარწმუნებული. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლა კარგი სიმღერის პრემიერა გვაქვს დღეს. მოკლედ რომ ვთქვა, რა თქმა უნდა, ხა ოჯახიდან გამომდინარე ვარ მთლიანად თავის სიმღერის სიყვარულით, რაღაც განსაკუთრებულად ქართულის ხარეს ვარ და ამას ვერავცდები. ხო, ესეც სხვათაშორის ძალიან რთულია, როგორც ამბობენ, ქართული სიმღერის მღერა ბევრად უფრო რთულია და საავტოროსი კიდე უფრო. კი, ეგრე არის და არ ვიცი, სხვა შეიძლება ესე დაემთხრა, როცა
ეს რაღაცა ვიდეო გავრცელდა ინტერნეტ სფეროში და სივრცეში. და როცა გამოვჩი, მაშინ მოვიდა ეს ჩვენი პატვიცემული სტუმარი კორონა და შემიშალა ხელი, რომ აი დამეწყო ისე როგორც კარგად დაიწყო, რაღაც კარგად მიყვა. მოდი ეხლა ავხსნათ, ხო, სოციალურ ქსელში გავრცელდა კატოს ვიდეო, რომელშიც ის ასრულებს ნათია სიმღერას, კი, რომლის სახელწოდება შვიდი ცის ანგელოზი. კი ბატონო, და ატყდა მთელი ამბავი, კომენტარები და სწორედ აი ამ ვიდეოთი აღმოაჩინეს კატო, მე როგორც ვიცი, ხო ასე იყო. შემდეგ მიიწვია ერთ-ერთ პროექტში და აი ამ პროექტში წარმატებული ორი ნამღერის. შემდეგ იყო აი ეს შემოთავაზება. მაგ ვიდეოთი შეხოთაშოს ხალხმაც აღმოაჩინა და მთელი სამეგობროს დიდი ხნის სურვილი ახთა, იმიტომ რომ ან კატო აი ვერ გამოვიყა, აი ყველამ მიწოდი. ხო, რაღაც არის, აი მაგდებდა. გასაკეთებდა და იმ ვიდეო მოგეთ ჩვენს სურვილი აგვისრულა და ხა შეიძლება ცოტა ხანში ისე იყოს რომ საერთოდ ვეღარ გაჩერდეს და თქვენ გაგაჩერდეთ ყველანი ხო არც უნდა გაჩერდეს გეთანხმები ძალიან ნიჭიერია კატო რას მეუბნებოდი რომ შეგაწყვეტინე იმას რომ ძალიან გამიხარდა მეც ნოდარი კოსთან ერთად ვიწვი გამიხარდა ამ პროექტზე მუშაობა იმიტომ რომ როგორც ვთქვი ვერ წა დავიწყე ამ კორონას გამო ისე როგორც მინდოდა ბევრი რაღაც იდეა მქონდა და წყალში ჩამეყარა და როგორც კი დამირეკეს დუტამ მარიბოლ ქოძემ და გიორგიესთან შუმა ის იყო შემთხვევა როცა არც დავფიქრდი იმიტომ რომ აი პირდაპირ ვიცოდი რომ გემონებიან პროდუქტზე იყო ლაპარაკი და ეგრევე დავთანხმდი მით უმეტეს რომ ვიცოდი რომ ნოტარიკოსთან ერთად უნდა მემღერო და სხვა შორის მანამდე დიდი ხანი გვინდოდა ეგ კი და დაგვეხმარნენ და დათანხმებული ვარ რომ არ იქნება ბოლო ეს მე და კატოს ჩვენ ხო შევთანხმდით რომ დუტაც უნდა ავამღეროთ დუტაცაც ავამღერებთ და შეუძლებელი რო ყველაფერი. ანუ მოკლედ ხო ძალიან კარგი ამბავი, იმიტომ რომ ამის გარდა კიდე ძალიან ბევრი მაგარი მუსიკოსი იქნება, როცა თუ ეხა გვაქვს რო. კი, აუცილებლად უნდა ჩამოთვალოთ ლუკა თოფურიათი მე დავიწყებ თუ შეიძლება. კი ბატონო, ლუკა თოფურიათი ხო, იმიტომ რომ აი ხლა ძალიან მაგარი ამბავი არის, რომ ხო ეს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს და მეგო კონსტრაქშენს, იმიტომ რომ რაღაცა გემოვნებიანი და ხარისხიანი პროექტებზე მუშაობა ყოველთვის ძალიან სასიამოვნო და გაგვიხარდა რომ ჩვენგან დამოუკიდებლად შეკრება, ისედაც ძალიან ხშირად ჩვენ მეგობრობ და ვიკრიბებით, მაგრამ ესე რომ პროექტზე შეკრება და ესეც სიმღერა ჩავწერეთ, რასაც ჭირდება გარკვეული რაღაცა სხვა მხარეც და ამის საშუალება მოგცა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და იმ მუსიკოსებს, იმიტომ რომ მეც და კატოსაც გვაქვს ძალიან მართლა ისეთი ფუფუნება გვაქვს, რომ არსებობენ საქართველოში ესეთი მუსიკოსები, რომლებიც ამ პროექტშიც და კიდევ ბევრი ჩვენი მეგობარი, ლუკა თოფურია იყო კლავიშზე, ტეცოშვილი ხო, ტეცოს ვეძახი ჩვენ იყო დასარტყამზე, დრამზე, მარიამ კუბანსკი იყო ბას გიტარაზე და გიგი ცინცაზე საოცარი გიტარისტი იყო და თვითონ არანჟირების ავტორები არიან გიორგი ასანიშვილი და ბექა ჯაფარიძე, რომლებიც ასე. იმიტომ რომ აქ არის შეგვიძლია მოვყვეთ მუსიკალურად. კი, ეს ცოტა მაგარი რაღაც არის რა, იმიტომ რომ აი ყველაფერი ძალიან დიდი ფუფუნება ხონდა ჩვენ რა, იმიტომ რომ ყველა თითქმის თავის სფეროში ვინც არის ერთ-ერთი მოწინავე, ყველა იყო აქ. ანუ ფონოგრამაც არის გაკეთებული არანჟირე, ანუ ჩაწერილი არის კომპიუტერთანაც, იმიტომ რომ არის რეტრო ვერსია, მოისმენთ და მიხვდებით რომ არის გადმოტანილი ცოტა დიდი გეგელია, სხვაც რაღაცა. ძალიან საინტერესო არის, მიხვდები რომ რეტროა. კიდევ არის ამასთან ერთად დაკრული ცოცხალი ბენდი. და ეს ერთად მე მგონი და მე რა ჩვენ მქონდა მაგის ბედნიერება რომ ყველაფერს დაეპატეთ და მუშაობის პროცესი იყო მართლა, ვიცი, ძალიან დიდი ბედნიერება და ძალიან გვიხარია რომ ეს ყველაფერი შეიქმნა. საუბრობთ ჭირაღდნების შესახებ, საკმაოდ დიდი ხანია და კიდევ დაგვჭა ჩვენ ინფორმაცია რომელიც უნდა გავაჟღეროთ. არანჟირების ავტორი ვახსენეთ და აუცილებლად არანჟირების ავტორი ხო გიორგი ასანიშვილი და ბექა ჯაფარიძე. ბექა არის ალბათ ხალხისთვის ესე ხო, ხალხისთვის ეს ბექა ჯაფარიძე ხო მუსიკალურ წრეში ვინც არის ყველას ეცოდინება, მაგრამ აი მწვანე ოთახის მუსიკასაც დიდ ნაწილს ვინც აკეთებს და ნუ საოცარი მუსიკოსია ბექაც, ჩვენი მეგობარი და თვითონ სიმღერის ნუ ავტორი ვინც არის კონსტანტინე პევზნერი, რა ვიცი, არაერთი საოცარი მუსიკა აქვს შექმნილი და პეტრე გრუზინსკის ტექსტია, რომელიც ნუ ხო ეს სტანდემი არის ალბათ ქართულ სიმღერაში ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ძალიან ბევრი გენიალური ნაწარმოების ავტორი. მე მინდა მოგილოცოთ პირველ რიგში, მიულოცო დუტას ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში ვისარგებლებ შემთხვევით და ვეტყვი რომ აუცილებლად მომდევნო სიმღერაში კოლაბორაციას ვითხოვ.
Nodariko, garda amisa, razet chuen visaubret da sakmot saintereso informatsia mogvatsode namushevari shesakhab rokur chen aseve katon meminda pandemia didi khani gakzelda ra da savaraudot zalyan male tsver dasruldeba es qvelaperi tumtsa me tvalqurs vademneb shens shemokmedebas da aseve sakhlis sesieps tan didi mandloba martalia სა ტელევიზიო ეთერში ვერ ხედავთ და რადიო ეთერში, თუმცა მას აქვს კონკრეტული დანიშნულება და სახლის სესიებთან დაკავშირებით. შენი იდეა იყო, შენი საავტორო პროექტია, როგორც მეხვდი ხა? კი, ხო, ანუ ეგეც იქიდან გამომდინარე, რომ აი პირველი ეს ლოკდაუნი რო იყო და რო ჩავკეტეს რა ეგრე იყო ალბათ საჭირო, რა თქმა უნდა და ყველას ძალიან დაგვაკოდა რა, ხა იკატომ როგორც თქვა, იმიტომ რომ ხა ჩვენი მთი ამდენი ამ ხელა სამეგობრო რო ყავს თან მუსიკალური და ძალიან გვიყვარს ერთმანეთთან სიარული და ნუ მაგით თანშე ვინ არ გაგიღებს კარს ყველა ერთმანეთს და აი ის მუსიკოსები ეხლა უშენ მოწეულის იმას რა ბაჟეს ბაჟეს თუ მოუმზადებ ხომ ითუმეტეს მე ერთად გავიხსენებ რაზე საუბრობ ხო და ძალიან დაგვაკლდა ეს ყველაფერი რა მართლა იმიტომ რომ აი ის მუსიკოსები ეხლა ვინც ჩამოვთვალეთ იმის გარდა კიდე ძალიან ბევრია და აი არ ვიცი ძალიან მიხარია რომ ესეთი წრებ ყავს მეც და კარტოსაც და აქიდან გამომდინარე რაღაც ეგიდია წამოვიდა რომ ძალიან ბევრი საინტერესო არტისტი არის საქართველოში როგორც ყველა თაობის რა და სახლის წესების იდეა ეგ არის რომ იმ ადამიანებთან სახლში მივდივარ მე პირადად და ხდება ესეთი რამე რომ არის დიალოგი არა ინტერვიუ რაღაც კონკრეტული რაღაც კითხვებით უბრალოდ შეიძლება არა მუსიკაზეც რამე ნებისმიერ თემაზე საინტერესო თემებთან დაკავშირებით კი ადამიანს ყოველს თავისი და ეგ ამ დიალოგის მერე იქვე დგება რაღაცა კოლაბორაცია ხდება ჩემს და იმ მუსიკოს შორის და ყველაზე მეტად მიყვარს რომელი მომენტი იცი რაც ჩემთან ყველაზე ახლოს არის გარდა იმისა რომ ისტორიებს ისმენ შემდეგ არის მუსიკალური კოლაბორაციები და ეს არის ალბათ უმნიშვნელოვანესი ხო დიდი სიამოვნებით უყურებთ ხოლმე ვინც ვუყურებთ ეს ერთი კატოს ინტეგრირება ხო არ არა ეგ როგორ არა არა კი არა ეგ არის ერთ-ერთი ესეთი ანუ უკვე მაგაზე შევხვდით ერთმანეთს შევხვდით და არის ეგ გეგმა აი ხო ნახოთ რა ამ თვის ბოლოს ისევ დავიწყებ ახალი სეზონს ასე ვთქვა და რა თქმა უნდა ერთ-ერთი კატოც იქნება და ბევრი კიდე ჩვენი საინტერესო მეგობარი და არა მარტო მაგალითად ჩვენი მეგობარი ბევრი საინტერესო არტისტი არის ჯერ სიაში რომელთანაც ძალიან მინდა მისვლა და ამ კოლაბორაციის გაკეთება, იმიტომ რომ ამ სიმღერის გარდა ისიც საინტერესო რომ იმ ადამიანთან სახში რომ მიდიხარ, რაც სულ სხვანაირად ხდება რა ის დიალოგი და გაცნობს იმ ადამიანს თან ამდენი რამე წამოწდება ჩვენთან. ხა ისე უცხო ჟურნალისტი რომ მიდის, საერთოდ სხვა ამბავია და. ხო, არა, იცი რა არის, იდეაში ეგ სახლის წესები არის ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ სულ, ანუ იდეაში მაქიდან მოვიდა ეგ იდეა, რომ მაგას ვაკეთებთ, ხო, ერთმანეთთან სახში მივდივართ, რაღაცაზე ვაპარაკობთ, ვიცინით და მე აუცილებლად ვღერით. ისე არ თავდება და. ანუ პრინციპში რაღაც ბრაუდ ფორმაში ვიდეოებია ხოლმე რომ აღმოჩენებს აღმოგაჩენებს. ხო და ესეც ეგეთი ვიდეოა რა, არანაირი წინასწარი გეგმა არ არის, რაღაც კონკრეტული კითხვა არ არის, აი საიტკენაც წავა ის დიალოგი და მაგითი არის უფრო საინტერესო ჩემი აი. კატო, მე თავიდანვე ვიკითხე, როდესაც გადაცემა დაიწყო, რომ თქვათ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით ძალიან რთულია ეხლა რა იმე სამომავლოზე ფიქრი, თუმცა რაღაცა გეგმების დალაგებისთვის ძალიან კარგი დროა ჩემს აზრით. აი შენი უახლოესი ესეთი მიზნები თუ შეიძლება რა გითხრა, გაგვაცნო. იცით რა, სხვადასხვა ნოდარიკოსგან მივიღე ეს რჩევა, იმიტომ რომ კარგად ვიცით, რომ ერთმანეთს ვიცით, რა გვიყვარს, რა მოგვეწონება და შეგვიძლია რომ ჩემს დონეზე ერთმანეთს ეს რაღაცა ურჩიოთ, რაც თითქმის 100% დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეამონება და მეც შეამონება. ყველაზე მეტად ალბათ მაინც ლაივის სურვილი მაქვს. კი, აუცილებლად. და იმედი მაქვს რომ რაღაცა ისეთი პერიოდი ეს პერიოდი გადაიბრუნოს და ისეთი დრო მოვა რომ ჩავეხუტებით ერთმანეთს გადავკოცნით და ვიმღერებთ და ვიცეკვებთ და რა ვიცი პირველ რიგში ეგ ყველაზე მეტად მინდა რომ პირველი ლაივ კონცერტი იყო შენი და მაგარი
ჩვენი არის კარგი გეგმები სამომავლო მე აუცილებლად დამირეკეთ იმიტომ რომ ჯერ დავიწყოთ ჩართვებით და მე გავაგრძელოთ კონცერტზე დასწრებით როგორც ხდება ხოლმე დღეს ნინა ნახუცრიშვილს მიულოცე დაბადების დღე 20 ადამიანს და ძალიან ბევრი იუბილარი ყოს ყოველას გილოცავთ მაპატიეთ ყოველას სახელს და გვარს ვერ ჩამოვთვლი ვინმე მაინც დამავიწყდება და მე ეწყინება და ვეუბნებოდი რომ აი კულისებში მე ფუსფუსი არ მითქოს ბოდიალი მომენად რა თქოს იმართლე რომ გითხრა და კარგი ჩართვების გაკეთა აი როგორ მომენად რა თქო და რა თქმა უნდა ყველას ენატრება ეს ყველაფერი და გისურვებთ რომ ძალიან მალე აი ასე კულისებში და სცენაზე შეხვედრილიყავით ერთმანეთს და არაჩვეულებრივი ლაივებით გაგვემხიარულებინოს ჩვენი მსმენელი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებ ნოდარიკო ხუციშვილი კატო კვარაცხელია სიმღერა ჩირაღდნები რომლის პრემიერა შედგა ფორტუნა სეთერში ტალღაზე 106.9 თქვენ შეგიძლიათ განმეორებით ჩვენი გადაცემა ფორტუნა ჯიზე ამოიკითხოთ და იხილოთ ასევე ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში ნახავთ ამ ყველაფერს და წარმატება უნდა გისურვოთ სხვა გზა არ არის აუცილებლად ყველაფერი გაიხსნა და ჩვენს ბევრს ვიახლოვთ კი მალე არა ინტერნეტ ლაივი აღარ კონცერტები ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და სიახლეებით გელოდებით ისევ ტალღაზე 106.9 დიდი მადლობა ბედნიერად